რატომ არ არის დამოკიდებულება სიყვარული? იმიტომ რომ მის უკან დგას არა გულწრფელი ინტერესი ადამიანის მიმართ, არამედ შინაგანი სიცარიელის და მარტოობის აუტანელი განცდა. როდესაც ადამიანმა არ იცის ვინ არის თვითონ, არ შეუძლია საკუთარ თავთან ყოფნა, უჭირს საკუთარი მოთხოვნილებების ამოცნობა, ზრუნვა საკუთარ თავზე და ცხოვრების აზრისებზე, მაშინ ჩნდება ვიღაც, ვინც იქცევა ცხოვრების საყრდენად, ერთგვარ გადამრჩენელ ყავარჯნად. და არა როგორც სუბიექტი, არამედ ობიექტი, ინსტრუმენტი, რომელიც როგორც მას ჰგონია დაეხმარება მარტოობისგან თავის დაღწევაში და ეს ობიექტი რომ შეინარჩუნოს, ყველანაირად უნდა შეეწყოს და კიდევ მეტად დაკარგოს საკუთარი თავი. შინაგანად კი იზრდება სიცარიელე, გაღიზიანება, ბრაზი საკუთარ თავზე და კიდევ უფრო მეტად იმაზე, ვისაც მიეჭაჭვა. და ასეთ ურთიერთობას, რა თქმა უნდა, არ მოაქვს არანაირი კმაყოფილება, რადგან ნებისმიერი ურთიერთობა სხვასთან იწყება საკუთარ თავთან ურთიერთობით. თუ საკუთარ თავთან გრძნობთ სიცარიელეს და მოწყენილობას, ყოველთვის გაგიჩნდებათ დამოკიდებულება იმაზე, ვინც დროებით მაინც გადაგარჩენთ ამ აუტანელი მდგომარეობიდან. კონსულტაციისთვის მომწერე პირადში.